მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა მოგიყვეთ ქაია ალბორას და ზერინ ალბორას რეალური სიყვარულის ისტორია. სანამ ვიდეოზე გადავალთ, თხოვნა გამოიწეროთ არხი და მოიწონოთ ვიდეო. ასევე დატოვეთ კომენტარი, რომელიც სერიალის მსახიობების შესახებ გსურთ მოვამზადო ვიდეო. ქაია ალბორას და ზერინ ალბორას წყვილი ერთ-ერთი გამორჩეული წყვილია სერიალში. მათ სიყვარულს ბევრი გულშემატკივარი ჰყავს. თუმცა არ ვითარდება მათი სიყვარული ისე, როგორც მაყურებლებს სურს. ამის მიზეზი კი დემირის შურისძიებაა. როგორც ვიცით, დემირმა სწორედ შურისძიების გამო იქორწინა ზერინზე. ზერინიც დათანხმდა, რადგან მხოლოდ ამ გზით შეეძლო მას ეხსნა მისი ძმა ციხიდან. საბოლოოდ დემირს შეუყვარდა ზერინი. ქაიას და ზერინის სიყვარულმა ჯერჯერობით განვითარება ვერ ჰპოვა სერიალში. თუმცა მათმა სერიულმა სიყვარულმა რეალურ ცხოვრებაში გადაინაცვლა. დიდი ხნის მანძილზე იყო საუბარი მათი რეალური სიყვარულის შესახებ, მაგრამ არ იყო დადასტურებული. დღესდღეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სერიალმა შორეულმა ქალაქმა ქაიას და ზერინის სახით რეალური წყვილი შექმნა. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.